ვის უყურებ დე? მარიკო, ვის უყურებ? იმედს, ბიჭებს. ბიჭები არიან მანდ? გია პაპა მანდ არის დე? სახალხო განათებები ყველაფერი, განათებები კი არა, დეკორაციები ყველაფერი ავშალე და შევინახე. მხოლოდ ეს დარჩა, რომელიც ისედაც მინდა აქ იყოს და განათება მინდა ღამე ძალიან კარგად ვიყენებ ხოლმე, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ნუ მერე ამასაც მოვხსნი. მხოლოდ ეს დამრჩა, ფაქტობრივად ყველაფერი ავალაგეთ. გიას ეძახი? საყვარელო. ხო. ღმერთო, როგორ გამაღლდა, სად წვდები დე? გამაღლდი? გამაღლდი დე, აბა რა. ზაკო. ზაკო არ არის დე მან. უი, ზაკო მოვიდა? ზაკო. დედა თითებს რატო დურდღლავ, აი მე მიშველეთ. ზაკო. დედიკო. ზაკო. არ ესმის დე, ამოვა. სად არის? ხდილა მშვიდობის. არ ვიცი, თეფშები. ნახეთ როგორი ლამაზია. ბათუმში წვიმა იყო, შენ იქ გამოვალ, იცი. ეს მეორენაირი. ნახეთ ხალხო. რა მაგარია. ვაუ. ნახეთ რა ლამაზია ყინულის ჩასადები. პატარა. არა. სალამ მშვიდობის, მეგობრებო. სტუმრების მოლოდინში და მოდი ცოტა სახე მოვიწესრიგოთ, იმიტომ რომ ნამეტანი გადათეთრებული, ასე ვთქვათ, არ ვიყო. სახე მოწესრიგებული, დატენიანებული, ყველაფერ გადასმული. უბრალოდ უნდა ჩავიცვათ და ავიდეთ მაღლა ზაკოსთან. იქ მოვლენ ჩვენი მეგობრები. ცოტა ძალიან მეთეთრება მაინც, მაგრამ მოვლენ და ძალიან გვიხარია, ძალიან მოგვენატრნენ და ძალიან ბედნიერი და მადლიერი ვარ, რაც მთავარია ამ ადამიანების. მორჩა ეს ეტაპი დამთავრებულია, არაფერი აღარ მჭირდება, უბრალოდ წარბს დავიფიქსირებ, მერე ისიც თუ არ დამეზარა და არ დამავიწყდა უფრო სწორად. რა მინდა? აი მე მიშველეთ, გული გამისკდა. მინდა რომ ოდნავ ფერი მივცე ბზინვარება და აი ეს არის გოგოებო სასწაული და აი ეს ორივე. და ეს არის, რო არ მოგატყუოთ, 95 წლის იმდენი ხანია მაქვს და კარგი არის ის, რომ ანუ იდეალურად გამიცლო ეს წლები. ხან დავკარგავდი, ხან მქონდა, ხან დავკარგავდი და ეს. კარგი. გადავინაწილოთ და უცებ უნდა ჩავიცვო, იმიტომ რომ კაცმა არ იცი, შეიძლება უცებ მოგვადგნენ ხალხო და მე ვარ აბსოლუტურად იმაში. რაღაცა გაურკვეველ ვიზუალზე. კარგი. რა თქმა უნდა, ეხლა ჩემს კოპებს ვერ დავიფარებ, არა, უბრალოდ რა მინდა რომ ესე ვიყო რაღაცა ლამაზად გამოკვანწული. რამდენიმე პერანგი მაქვს, რომელიც არ ვიცი როგორ გადავწყვიტო და ჩავიცვა. ეს არის ერთ-ერთი, ოღონდ წინი აბსოლუტურად ისეთი შეწავისვი, ხა საერთოდ რო არ ვხვდება ამას, მაგრამ მეორე არის ესეთი და შესაძლოა ეს ჩავიცვა, არ ვიცი. მოდი მოვიზომავ და დაგინახებთ. ვცადოთ ეს ზედა და იმედია ცირკის ძაღლს არ ვემგვანები. რაღაცა ორნამენტები აქვს და ცოტა ისე ვარ, აი არ ვიცი. აი ძალიან მომწონს, ძალიან, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ზედა ცოტა სხვა ადგილას გამოვიყენო. ანუ ძალიან ლამაზია, ნახეთ. არა, აქ არ გამოვიყენებ. ანუ სახლში. ვნახოთ. არც ეს ზედა მგონია, რომ სახლში შესაძმელია. იმიტომ რომ ნახეთ როგორი ბრჭყვიალები აქვს და მგონია რომ სხვაგანაც შეიძლება ამ ზედით წავждგე სადმე, იმიტომ რომ ძალიან რაღაცნაირი ზედაა. მოდი დაგინახებთ. იმიტომ რომ ხა ფოტოებში რომ ამას გამოვაჩენ, მერე ცოტა ისეთ ადგილას რო წავიდე, ერთ და იგივე აღარ მომწონს ხოლმე დიდად რო ჩანს ყველა ფოტოში და ამიტომ აი არ ვიცი. აი ულამაზესი ზედაა. ხო და აი არ ვიცი, თან მენანება სიმართლე გითხრათ ამ ზედის აქ ჩაცმა და რა ვქნა, არ ვიცი. კაი, შემდეგი. არა. ეს ზედა ჩავიცვათ და თუ ესეც ვერ მოვიხდინე, მერე მიტირეთ. არ ვიცი. მე ვფიქრობ, რომ ჩემს თმას არ უხდება რაღაცა დღევანდელი რაღაცეები და ამიტომ მგონია, რომ გავარ რაღაცა იმას, რა ქვია, გაურკვევლობაში ვარ მოკლედ და ეს ზედა როგორც ზედა ესე მომწონს, მაგრამ არც ეს ვარსკვლავ არ მომწონს, რეალურად არც ეს მაკიაჟი არ მომწონს და საერთოდ რა ზღვა ვარ. მოვსინჯოთ, აი ეს კრემისფერი თუ ბეჟი, არ ვიცი. ნახოთ. არც ერთი არ მომეწონა, რაც ჩავიცვი გოგოებო. ნახოთ. ვნახოთ. ძალიან ლამაზია, უბრალოდ ნახეთ, ფერს გაჩვენებთ, როგორ ლამაზი ფერია. როგორ მოვიხდინოთ? არ ვიცი. ძალიან ცუდ დღეში ვარ. 8 სარკეში ვიყურები სიმართლე რო გითხრათ და არც ერთგან ჩემი თავი არ მომწონს. მოკლედ, ეს რო ასე იყოს, გოგოებო, ეს არის ძალიან ტანზე მიტყიპნილი, ანუ წებოვანია, რაღაცნაირი ზედაა. აი ასე რო იყოს, ვფიქრობ, რომ აუ, არაფერს არ ვფიქრობ. მოდით კიდევ ერთი პერანგი ვცადოთ, აი ულამაზესია, გაჩვენებთ, ოღონდ ჯერ ცოტა მოვწესრიგდეთ. გაჩვენებთ. შეიკარე ახლა. ღმერთო, ეს ისეთი ნაჭერი არ უნდა დავაუთოვო. მე რა ხდება ხო არ იცით. მაგრამ გავიგებთ, ჩავიცვათ თუ არ ჩავიცვათ. აი არ ვიცი, კაბარეს მოცეკვავეს ვგავარ. აბა შემომხედეთ. მაინც მგონია, რომ ყველაზე მეტად თითქოს ეს მოვიხდინე, ეხლა რაღაცა კადრში უფრო ბრჭყვიალებს, ეგრე არ ბრჭყვიალებს აქ, მაგრამ აი ამის ნერვი სად მაქვს ერთი წუთით. გამოვიცვალოთ საყურე, რომელიც საერთოდ არაფერ შუაშია. ასევე გამოვიცვალოთ ბეჭდები, რომელიც არაფერ შუაშია. ყველაზე მეტად არ მიყვარს, როცა დისკომფორტს განვიცდი გოგოებო რაღაცაში. და ამ შემთხვევაში, ანუ საერთოდ არაფერ შუაში არა ვარ, აი ეგრე ეგეთი ის მაქვს, რა ქვია, შეგრძნება ამ სამოსთან. თუმცა რატომღაც რაც მეგონა რომ კარგი იქნებოდა და მოვიხდენდი, ის საერთოდ ვერ მოვიხდინე, რაც ნიშნავს იმას, რომ ახლა მაცვია ის, რაც დიდად არ მინდა. აი. მაგრამ ახლა ფეხსაცმელიც უნდა ჩავიცვა ცოტა ტუჩიც იმას ავქნა, მოვიყვანო ფერზე, ესე ვთქვათ და მერე შესაძლოა რომ მოვიხდინო, ვინ ხართ ჩემსავით ბუდიალა, ალბათ ძალიან ბევრი ხართ. დარწმუნებული ვარ. მარტო არა ვარ. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში მარტო არ დავბლაყუნობ ამ ქვეყანაზე. ასეთი ამბები. მარიკო მაღლაა და რაღაცა მთლად კარგი ტექსტები არ მესმის მაღლიდან, დიდი ალბათობით რაღაცას ანგრევს. და შეიძლება გავაფრინო ახლა. თუ ზემოთ რაღაცა ჭურჭელი დაამტვრია, ან რაღაცა დაამტვრია, არ ვიცი. ეს რა მაქვს აქ? არაფერი. კაი, ამის წაშორება მინდა, ძალიან არ მომწონს, აი ეს, მაგრამ ახლა მართლა ვერ წავიშორებ, იმიტომ რომ დრო აღარ არის. ვაიმე, ეს არ გადმომივარდეს. ეს რა უბედურებაა გაშვერილი აქ. უბედურება ჯვარი გვწერია, მაგრამ არც დიდად ბედნიერად არ გამოიყურებ. ავიმუშაოთ ტუჩი. ერთი წუთით გოგოებო. რატომ არ იხსნები და რატომ აწვალებ? ასე. იმის. ტუშის ხის წესმას არ ვაპირებ. მე მგონი, არ ვიცი. ვაიმე. რატო არ ვლაპარაკო? ყველას იმ შურს, ვინც აი მაგარი არტისტები ხართ ამის. ოღონდ არ გეგონოთ რომ ვხუმრობ შურს. ხინკალს წყალი უნდა დავდგა. ავიდე. всё. კატასტროფა. ცოტა ფერი ფერზე ავიდეს. ესე. ეს არის ჩვენი თავი და ბოლო, ეს კატასტროფა იქნებ, ცოტა გავიძროთ, მაგრამ არა. ეს არის ისეთი რამე, გოგოებო, სანამ არ მოკვდები, რომ გისვია. <laughs> ოღონდ სერიოზულად. კარგი, ეხლა დედას უნდა დავენახო ერთი ფეხსაცმელი გავიცვა ჯერ მე თავს როგორ ვიგრძნობ და მის მიხედვით გადავწყვეტ დავიტოვო თუ არა დავიტოვო ეს რა ქვია. ხო, ჩემი ის მინდა რამე გავიკეთო, ოღონდ არ მინდა რომ ავჭრელდე და რა სიტყვით ამაზე, რომელიც მარიკოს აჩუქეს და მე მინდა <laughs> რომ გავიკეთო. იმიტომ რომ სანამ მარიამი ამას გაიკეთებს, ხალხო, ბევრი წელი უნდა, იმიტომ რომ პაჭეწუნაა და ასე ვთქვათ, ამას დაკარგავს. მოდი ვცადოთ ამ ზედას თუ მოუხდება, აბა. თუ არა და მერე სხვა რამეს გავიკეთებ, ან საერთოდ არც გავიკეთებ არაფერს. და ეხა ისეთ ხასიათზე ვარ, საერთოდ არც ავალ. <laughs> ცოტა არ იყოს. ხო, მომატებაზე რომ მკითხეთ, კი გიპასუხეთ გოგოებო, მაგრამ არ ვიცი ეხა ნახეთ, არ ნახეთ, კი ბატონო, მომატებული მაქვს კილო და რაღაც, ზუსტად არ ვიცი, კილო და რაღაც. ხო და დავიწყე, კი. დავიწყე, რა თქმა უნდა, უკვე კალორიული დეფიციტი, ეს კილო და რაღაცაც მოვიშოროთ და პლუს 10 კილოც. ასე რომ არ არის არაფერი საგანგაშო, ლამის 20 დღეა ვიბესკუნები და ასე რომ მოვიბეჭდი. 20 არა, მაგრამ არც არაფერი უკლია. ვინმემ ხო არ იცით ჩემი ბეჭდები სად ყრია? ანუ როგორ შეიძლება ადამიანმა ოქროს ბეჭედი ასე მიაგდო, აი ვერ ვხვდები. საკუთარ თავს ვეკითხები, აი როგორ შეგიძლია თქო და პასუხი არა აქვს. აი მე მიშველეთ. მაინც და მაინც ამ სტუმრების ჟამს დავიჭერი ფრჩხილები კატასტროფულად მოკლედ კი არა, კი ხედავთ როგორც მაქვს. გავიკეთოთ ჩემი სიყვარული და ჩემი სიყვარული. ასე. მზად ვარ შრომისათვის, ოღონდ ჯერ შეიკი თუ შეიძლება. არ ვიცი აქ როგორ ჩანვარ, ცუდად კი არ გამოვიყურები, მაგრამ რაღაცა დისკომფორტს მიქმნის, სავარაუდოდ ზედა, მაგრამ რას ვერჩი ვერ გავიგე. უბრალოდ არ მინდა რომ რაღაცა ძალიან ისე ვიყო, პეპელა. ჩავიცვათ ჩემი უკვდავება შავი, იმიტომ რომ თეთრი საშინლად არ მოუხდა რო ვცადე და ამიტომ ჩავიცვათ შავი ფეხზე. კლასიკა ჩემთვის. ეს არის მთლიანი ლუქი. ხო, ესე გამოვიყურები მოკლედ. მზად ვართ. მეც, დედაც, ყველა მზად ვართ. თითქმის სუფრაც გაშლილია. ხო და სული და გულით გელოდებით ჩემი დათოს მეგობრებო, იგივე ჩვენო მეგობრებო და ჩვენი ოჯახის წევრებო. ასე რომ დავიწყეთ. ანუ ნახეთ კარგ განათებაზე ესე გამოვიყურები. მოკლედ. ცოტა წავიშორე ეს ფერადე, მაგრამ მთლიანობაში არ მგონია, რომ ძალიან ისე ვჩანდე, რა ქვია, სადღესასწაულო კი არა, აი რაღაც აი არ ვიცი რა. თეატრში რო წავიდოდი ამზადით სიამოვნებით ისეთ ვიძე ვარ და არ მინდოდა, მაგრამ საბოლოოდ ეს იყოს. წავედით. აბა აჩვენე დედა რა გაქვს? მაჩვენ, აუ რა მაგარი. ვაჩვენოთ? აუ რა მაგარია დედა რა გაცვი ერთი გაიწიე და მენახე. ვაიმე ძალიან ლამაზი ხარ დე, მოდი აქ. მოდი გოგოშინი, მოდი აქ დადექი, კარგად უნდა დაგინახონ. დადექი, ძალიან ლამაზი ხარ დე. დადექი? ანუ რა დე? გავლიოთ ყავა. ცოტა ხანში ვიწყებთ დიდად ჭამას და მანამდე ყავა. ჯერ არ მოსულა ცოტა ხანში დავიდე. იქეთება. ეს დედიკო, რად გინდა დედა დიდია ეს? პატარების არის? თუ დიდების არის? პატარების დე. პატარების? ჰა. დიდების არ არის. ეს ის არის მეგობრებო, რომ მარიკოს რომ მოუტანეს, ხო იცით? აი ეს ორმხრივი რო ანუ ძალიან მომწონს. დამაკვედა. მე და შეიძლება და გეჭიროს ერთი კუპლი. ერთი. ეხლა მას არ იწვე, იმიტომ რაც არ იცი. არა, გია, შენ უბრალოდ ხარ მაინც. არა, მე სხვა რამეს გერა. რა კარგი იყო, რა, როგორ ფერია სოფელი, თანდათან უფრო ბინდება. რა არის ჩვენი სიცოცხლე, ჩიტივით გაგვიფრინდება. რა არის ჩვენი სიცოცხლე, ჩიტივით გაგვიფრინდება. ჩვენს ნასახლარზე ოდესღაც ბალახია ვინდება. რა არის ჩვენი სიცოცხლე, ბინდივით გაგვიფრინდება. ჩვენს ნასახლარზე ოდესღაც ბალახია ვინდება. ექსო ამოხგო ხერო თორო იქნება კვდებოდე. გამეგის შენს დამახლოვრად საქაო სავრჩებოდე. მოსვამდე უჩენებ სწორებდი ფანდურის ხავაზე ხვდებოდნე. სახლო არა დაინგრეოდე, ცოტო არ გასთხოვდებოდე. მოსვლამდე ვჩენებ სწორებნი საქაოს არ რჩებოდნე. მე კანა მხიარულობდეს და მე საფლავში ვპებოდე. ჩვენი სიცოცხლე. დიდი, მოიძველებ ხო ასე რა ეხლა. გაგვიფრინდება. მიყვარს ნანა თვალი ჭამა ჭუნე..